არა. ამის მერე სხვა ეპოქა მოდის, სხვა ეპოქა რომ მოდის, სხვა მენტალობის ხალხი მოდის, იმიტომ რომ კაცობრიობაში იცვლება მენტალობა, კაცო. შენ ისე 2003-ში ხარ ჩარჩენილი. და კიდე იაზობ. კიდე დგახარ და გაეროში ბიჭო ხმას აძლევ რაღაც სიგიჟეს. რას აკეთებ ბიჭო, აი გავგი რას აკეთებენ ეს არ იცია. და გამოსავალს აგერ კარმა. მოსავალი არის ერთად გეუბნები, ბადრი, ყველა შემთხვევაში იქნება ვიღაცას ეგ ხელისუფლებაში უნდა, არ უნდა, კაცო, აუცილებლად იქნება რიგ გარეშე, კაცო. ამას შარშანად რო ერთი სტრიმი არ გამიმაზია შენი რო არ მეთქვას ეგ ამბავი. ეს ის კამანდა არ არის, ტელევიზიით უწოდებდი ბიძინას, კაცო, რომ ვეუბნებოდი რომ ეს ის კამანდა არ არის, რასაც შენ პირდები სამეზობლოს და შეგისრულოს, რატო იცი? მათ ესე არ უცხოვრიათ, არ იციან მთელი თავის ცხოვრება მაგენი ლუკაშენკოს დიქტატ.